დილამშვიდობის არის ასეთი ხმური ინტელექტით შექმნილი პროგრამა, როგორც ChatGPT, Perplexity და აი ვეკითხები ახლა 5 წუთის წინ Лучшие команды Советского Союза футбольные. რუსულად პასუხობ ძალიან კარგად, პირდაპირ აქცენტოთ, კარგად ყველაფერს მოგიყვება ინგლისურადაც. ქართულად რო შეეკითხები, ნახევარს ვერ იგებს და თუ გაიგებს კიდე ესეთი დამტრეული ქართულად გეპასუხებს, რომ რა ვიცი, თითქოს ასეთი რაღაც რუსული აქცენტით არ ვიცი რატო არის ეგრე. ხო და მეუბნება, რომ ესე იგი საბჭოთა კავშირშიო საუკეთესო ფეხბურთის გუნდები იყო მოსკოვის გუნდები, სპარტაკი, CSKA, ტორპედო და ესა იყო კიევის დინამო და თბილისის დინამო, ასე ჩამოთვალა. ხო და ახლა ეს რატოა საინტერესო და ესა დამაინტერესა ამ შეკითხვამ. იმიტომ რომ მახსოვს უკვე აი რომ დაინგრა საბჭოთა კავშირი და დაერია ყველა ერთმანეთს ლანძღავდა ეროვნული პრობლემები წავიდა და რაღაცა. მაშინ ეგეთი ზოგადი აგიტაცია იყო და ეგეთი პროპაგანდა თუ რუსეთში განსაკუთრებით თქვენ არაფრის გამკეთებლები ხართ თქვა ქართველები და არაფერი გივარგათ არც ფეხბურთი არც ისა და ესეთი ის იყო და ახლა უკვე ეს დაიწურა ეს ყველაფერი ეს რაღაცა მტვერი და ეს რა ქვია და დაილექა და ბოლოს უკვე ამოტივტივდა რა რაღაც გარკვეული ჭეშმარიტებები ხო მაშინ ეგეთი აგიტაციაც მახსოვს ეს იყო ისევ აი ომი იყო აფხაზეთში ესე იგი მსოფლიოში ყველაზე მაგარი მეომრები აფხაზები არიანო თვითონ დააჯერეს ეს ხალხი და რა ვიცი ბოლოს კიდეც რა დღეს ჩააგდეს ესე იგი ასეთი მეომრები არ სასაცილოა რა დღეს მე საერთოდ იმის იმჯერა რომ ახლა ომები რომ მედის იქ ალბათ 50% რობოტები ომობენ რა შეიძლება ახლა არ წაცხადებენ ყველაფერს და ეს დრონები და ეს თავისთავად რაც გაცხადებულია და იმის გარდა ალბათ ხელოვნური ჯარისკაცები და ისიც არის ხო და რა დროის ის არის რა გათქებით სროლა და იმით რა ქვია შუბების და იმის შულდისრების ხო მაგრამ აი ესე და ესეთი პროპაგანდა ასე twins ურეცხავს ხალხს და რაღაცებს აჯერებს დაუბრუნდეს ფეხბურთის თემას ხო და ერთი ძალიან საინტერესო რაღაცა შემეთხო მაშინ, ასე იგი ვიყავი ასპირანტი და ეს იყო ალბათ 93 და ეს ესეთი არ არის კარგი სიტუაცია, რა იქ ომია, იქ უბედურება და საერთოდ ესეთი არ იყო კავკასიელის მიმართ რა თქმა უნდა კარგი განწყობა და ამ დროს შეიძლება 94 წელი ზუსტად არ მახსოვს 14-15 შეიძლება. ხო და ესე იგი თბილისის დინამოს ვეტერანები მოიწვიეს მოსკოვში თურმე. ეს შემთხვევით გავიგე მე როგორ იყოს ხო როგორღაც გავიგე და მივედი სტადიონზე ბილეთებს აღება გვინდოდა ესე იგი თბილისის დინამოს ვეტერანები მგონი ტორპედოს ეთამაშებოდნენ თუ არ ვცდები ნუ ვინც ახლა იმ პერიოდში იქ იყო ალბათ იცის ხო და ვიღეთ ბილეთს და ეს მოლარი მეუბნება ესა ნუ რუსულად რომ თარჯიმანი გჭირდებაო იმაში რა ქვია მატჩის დროს რა რაღაც ჩვენ რაღაცა გამოვაცხადებთ რაღაცეებსო და რომ სინქრონულად რო გადავთანხმდო ქართულად, იმიტომ რომ ქართველი გულშემატკივრები იქნება ძალიან ესეთი პატევისცემი და კეთილმოსურნე ტონი და ესე და თან გადაგიხდითო რა გადაგვითა მე ვთქვი რატომაც არა მე საერთოდ მეკვიშმე რატომ ვკითხა იმიტომ რომ ესა მე რო ახლა იქ რაღაცა შემეძო გადავთანხმდა ეს შუბზე არ მეწერა მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში მითხრა და მე კი მეთქი მოვალ მეთქი და მართლაც ის თამაში მე მგონი მეორე დღეს იყო თუ მესამე დღეს მივედით იქ ერთი სამი კაცი ვიყავით მე მგონი ხო და ესე იგი აცხადებდნენ იქ სხვათა შორის ძალიან კარგი მაშინაც ესე იგი შეაქეს ჩვენი ფეხბურთელები და დინამოს ეს ვეტერანებსაც იყო ლაპარაკი და ეს აცხადებდა ესე იგი რუსულად ეს მიკროფონი თელ სტადიონზე განცხადებას აკეთებდა ეს კაცი ხო და სინქრონულად მე უთარგმნედი ქართულად და ქართველი გულშემატკივრები ძალიან აღტაცებულები იყვნენ. ყველაფერი ხდებოდა რა, ესეთიც იყო და ასეთიც.